مقالك هي بيسابنسيو دانا زوج سافت خياره مكربة إس كانون دبلو بيتاريس دارا غلوري ربولي سابنسيو ساعن تو ساق مينو بيسم تاوري ميزاني كي دانا زوج بيسة بكتياني مارتوا داتسوا دا موناتي لبيس إنترس بيس غاتوالي سينبا. شو سبب ميسي كانون بروجكتي بارلمنت ما بيرولي موسميني توجد عند كيتسا أنا بيرجنو شولي غايركو ديتالبشي. იმის გარანტი რომ საპენსიო დანაზოგი არ დაიკარგება არის კანონი ეროვნული ბანკი და საინვესტიციო საბჭო. აღნიშნული თემასთან დაკავშირებით საზოგადოებრივი ინტერესი დიდია, სწორედ ამიტომ დღეს სხვადასხვა უწყებები მთელი დღის განმავლობაში აკეთებდნენ განმარტებებს დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილებებზე მუშაობს პარლამენტის შესაბამისად უახლოეს პერიოდში მიღებული იქნება კანონი, სადაც საუბარია რომ 2028 წლამდე საქართველოს მოქალაქეებისთვის არაფერი იცვლება. დარგის სპეციალისტები ამბობენ რომ მიდგომები, რომელსაც მთავრობა იყენებს, ევროპული მიდგომების ანალოგია. მეტი დეტალი აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით იხილეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. 2028 წლამდე ყველა მოქალაქე ნაკლებად რისკიან პორტფელში დარჩება. პარლამენტი კანონპროექტზე მუშაობას განაგრძობს. პროექტი მეორე მოსმენით ჯანდაცვის კომიტეტის სხდომაზე საშემოდგომო სესიის დაწყებისთანავე გავა. მოქალაქეებს კი, რომლებსაც მაღალ რისკიან პორტფელში გადასვლის სურვილი ექნებათ, ამის შესაძლებლობა დარჩებათ. კანონმდებლები ამბობენ, რომ საზოგადოების მეტად ინფორმირებისთვის ვადების გახანგრძლივება გადაწყვიტეს. ჯერ კიდევ საგაზაფხულო სესიაზე ერთხელ და საბუდამოდ ითქვა, რომ ის წესი და კანონი, რომელიც ჩაიდო, როდესაც იქნა მიღებული კანონი დაგროვებით პენსიის შესახებ 2018 წელს, იქ მითითებული, რომ 6 სექტემბრიდან ამ ბენეფიციარებს უფლება ჰქონდათ აერჩიათ სხვადასხვა ბანკოტი, მაგრამ ჩვენ ახალი კანონი შევიტანეთ და ესვა და 2028 წლამდეა გადაწეული. მოსახლეობა არ იყო მზად და შეიძლება გაუგებრობა გამოეწია, ამიტომ დავიწყეთ ახალი კანონი, რომელიც უკვე პირველი მოსმენით მიღებულია, მეორე მოსმენა იქნება ჯანდაცვის კომიტეტის წამყვანი. ოთხში და ალბათ სექტემბრის ბოლომდე იქნება მიღებული, სადაც წერია, რომ 6 სექტემბერს კი არა, კიდე გადაიცელს და 28 წლის პირველი იანვრამდე ყველანი დარჩებიან დაბალ რისკიანში. ანუ როგორც იყო აქამდე, ისე დარჩება ყველანი დაბალ რისკიანში. კანონპროექტი ეკონომიკის სამინისტროს მიერ არის ინიცირებული. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე აღნიშნავს, რომ ახალი პროექტი აღმოფხვრის იმ ხარვეზებს, რომელიც 2018 წელს გამოვლინდა. როგორც იცით, 2018 წელს მიღებული კანონით გათვალისწინებული იყო მხოლოდ ერთვიანი ვადა მოქალაქეების მიერ პორტფელებს შორის არჩევანის გასაკეთებლად, თუმცა რეფორმის მიმდინარეობა აშკარად დაგვანახა ამ შეზღუდვის გაუქმების საჭიროება, რაც მონაწილეებს, რა თქმა უნდა, მისცემს უფრო მეტად გათვითცნობიერებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობას. ამის შესახებ დღევანდელ პრეს კონფერენციაზეც ძალიან კაფიოდ ითქვა. შესაბამისად, ეკონომიკის სამინისტროს მიერ პარლამენტში უკვე ინიცირებული კანონპროექტის მიღების შემდეგ გაუქმდება როგორც აღნიშნული შეზღუდვა, ასევე გადავადდება პორტფელებში აქტივების ავტომატური გადანაწილების პროცესიც. ნებისმიერ შემთხვევაში საპენსიო დანაზოგს საფრთხე არ ემუქრება. ამის შესახებ ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი საუბრობს. საინვესტიციო საბჭოსა და კვალიფიციური ექსპერტების მონაწილეობაზე ამახვილებს ყურადღებას საპენსიო სააგენტოც და პორტფელების სპეციფიკას განმარტავს. დაგროვებით საპენსიო სისტემა, ეს არის პიროვნების მონაწილის დანაზოგი, მათი საკუთრება და ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აქ ყველა მონაწილეს ჰქონდეს დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა. მაღალ რისკიან პორტფელი არის ის, რომ მონაწილეების ინვესტიცია მოხდება გლობალურ აქციებში და ქართული საპენსიო ფონდის სქემის მონაწილეები გახდებიან ისეთი კომპანიის მფლობელები, როგორიც არის Toyota, Samsung, Apple, Louis Vuitton და ასე შემდეგ. ანუ გლობალურ კომპანიებში მოხდება მათი დანაზოგები 55% და რამე თუ ამ კომპანიების აქციების ფასი ყოველდღე იცვლება ბაზარზე, ხო? ეს პორტფელი უფრო მერყევი იქნება თავის, ესე ვთქვა, დინამიკაში, ვიდრე ეს იქნება საშუალო რისკიანი ან ნაკლებ რისკიანი. საპენსიო რეფორმის მნიშვნელობაზე ამახვილებენ ყურადღებას ექსპერტებიც და ამბობენ, რომ ეს სისტემა ევროპული მიდგომის ანალოგს წარმოადგენს, რაც მოქალაქეებს დანაზოგის გაკეთების შესაძლებლობას აძლევს. აჟიოტაჟი კი, რომელიც ამ თემამ გამოიწვია, მათთვის გაუგებარია. სრულად ამოქმედდება კანონი 2028 წლიდან და იქამდე ჩვეულებრივ დარჩება ეს ყველაფერი და არანაირი აჟიოტაჟი ჩვენ მოსახლეობაში არ არსებობს იმისა, რომ ამას შექმნას გარკვეული სახის რისკები. თუმცა იქამდე ნებისმიერ მოქალაქეს თუ ენდომება, შეუძლია მიმართოს საპენსიო ფონდს და თავისი კაპიტალი გადაიტანონ უკვე მაღალ რისკიან დაბანდებაში, რაც მათ მიცემს საშუალებას, რომ მეტი კაპიტალი გამოიმუშაო. ამ დრომდე საინვესტიციო სამსახურმა 680 მილიონი ლარის საინვესტიციო მოგება უკვე დაარიცხა მოქალაქეთა შენატანს. ანალოგიურ პერიოდზე მომგებიანობამ 12% გადააჭარბა.